BMG სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი უჩვენებს თუ რამდენად ძვირდება, იაფდება სამრეწველო პროდუქციის წარმოება საქართველოში. აღნიშნული ინდექსი მიმდინარე წლის აპრილში წინა თვესთან, მარტთან შედარებით მცირედით 0.1% არის შემცირებული, ხოლო 2017 წლის აპრილთან შედარებით 0.7%-ით გაზრდილი. რაც შეეხება 2010 წლის წელთან შედარებით, დღევანდელი პროდუქციის წარმოება 45%-ზე მეტ დანახარჯს მოითხოვს. ეს ხოლმე შესავალია იმ ანალიტიკაზე და იმ აუთლუკზე სასაუბროთ, რომელიც Galt&Taggartმა მოამზადა და სწორედ საინვესტიციო ბანკის კვლევების დეპარტამენტის უფროსი, ჩვენი თანაწამყვანი ევა ბუჭურიშვილი არის ჩვენთან ერთად. ევა დილამშვიდობის. მოგესალმებით. რითი გამოვარჩიეთ კვირა და შეიძლება ითქვას, რომ გასული თვეც საიმისოთ, რომ გამოვყოთ და მნიშვნელოვანი ტენდენციები აღნიშნოთ აპრილის თვესთან დაკავშირებით. ანუ წინა კვირის ინფორმაციით, ანუ ჩვენ შეგვიძლია შევაჯამოთ მთლიანად 4 თვეში როგორია საგარეო შემოსავლები და როგორია ხარჯები იმპორტზე. ანუ 4 თვის მაჩვენებელს რო შევხედოთ, ანუ საგარეო შემოსავლები ეს იქნება ექსპორტი, ფულადი გზავნილები, ტურიზმი, მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, ანუ მათ შორის ექსპორტი 22%-ით, ფულადი გზავნილები 21%-ით და ტურისტული შემოსავლები 29%-ით არის გაზრდილი. მაგრამ ბოლო 2 თვეში, ანუ ეს მარტ-აპრილში გამოვყოფდი იმპორტის მნიშვნელოვანი ტემპებით ზრდას, ანუ დაჩქარდა იმპორტი და ჯამურად 20 თვეში იმპორტი გაზრდილი გვაქვს დაახლოებით 22%. ეხლა რა ახდენს გავლენას ძირითადად იმპორტის ზრდაზე? პროდუქციის კატეგორიებით რო ჩავყვეთ, ანუ ყველაზე დიდი გავლენა აქვს ნავთობპროდუქტებს, მსოფლიო ბაზარზე ნავთობის ფასის გაძვირების გამო. მეორე ყველაზე დიდი კატეგორია, რამაც გავლენა მოახდინა, არის შერეული საქონელი, რომელიც ჩვენი აზრით არის ერთგვარადი. თუმცა დეტალურად რას მოიცავს, ამაზე ინფორმაცია არ გვაქვს. მიქს იმპორტები ეგრეთ წოდებული, რომელშიც ბევრი და ყველაფერი ერთად მოდის. შემდეგ რო შევხედოთ, ეს არის აირის ტურბინები, 4-ჯერ არის გაზრდილი იმპორტი წინა წელთან შედარებით 20 თვეში, ეს ალბათ უკავშირდება ენერგეტიკულ პროექტებს და კიდე გამოყოფდი მანქანებისა და ხორბლის იმპორტის ზრდას, ანუ მანქანებზე ჩვენ ვხედავთ, რომ რეექსპორტი არის გაზრდილი და შესაბამისად იმპორტის ზრდაც არის და ხორბლის შემთხვევაშიც, ანუ ეს არის უკავშირდება ძირითადად მსოფლიო ბაზარზე ფასების ცვლილებას. ანუ ამ ვითარებაში, ესე იგი, ჩვენ რო შევხედოთ, რადგანაც იმპორტის ზრდის ტემპი არის მნიშვნელოვნად დაჩქარებული ბოლო 2 თვეში, სავაჭრო დეფიციტი გვაქვს გაუარესებული დაახლოებით 22%-ით, რაც არის მნიშვნელოვანი ზრდა. შენ დაკვირვებით ბოდიშევა ვიდრე გადახვალ შემდეგ თემაზე, განსაკუთრებით რახან დადარწმუნებული ვარ დიდი წილი ნავთობპროდუქტების, ასე ვთქვათ, თანამონაწილეობა 62%-იან და ხო არ უკავშირდება ეს, ბატონო? ფასების მატებას. ფასების მატება. არა, უფრო მარაგების შექმნას ხო არ უკავშირდება ერთგვარად, საიმისოთ, რომ რაღაცა წინასწარ დაეჭირათ თადარიგი, ანუ ადგილობრივმა ნავთობკომპანიებმა ხო არ დაინახეს ტრენდი, რომელიც ფაქტიურად 2014 წლის მერე აღარ ყოფილა. საუბრობ ნავთობის ფასმა ბრენდზე $80 გადააბიჯა, ეს ბოლოს ამ წლის მინიმუმ მაქსიმუმი არის. კი, ეხლა ეს რო ზუსტად გავიგო, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაინტერესებს ტონებში რამდენია ნავთობის შემოტანილი. ამაზე ახლა ზუსტად დეტალური ინფორმაცია პირველად გამოვითხოვთ ხოლმე, მაგრამ ამ 4 თვის განმავლობაში ამ წუთში ეს ინფორმაცია არ გვაქვს. ერთადერთი ვიტყვი, რომ ეს შერეული საქონლის იმპორტი რო ამოვთიშოთ, ანუ რასაც ჩვენ გვგონია რომ ერთჯერადია, ანუ სავაჭრო დეფიციტი ნაცვლად 22%-ისა 18%-ით არის მხოლოდ გაუარესებული. კი, ანუ ესე რომ შევაფასოთ. ეხლა მეორე საკითხი, რაზეც მინდა ვისაუბრო, ეს არის ფულადი გზავნილები. ანუ ჩვენ ვხედავთ, რომ წლის განმავლობაში, ანუ წლის დასაწყისიდან მნიშვნელოვანი მატება. აქ გამოვყოფდი ახლა ერთ მნიშვნელოვან ფაქტორს, რომ ევროკავშირიდან გზავნილები იზრდება მნიშვნელოვნად 35% არის ჯამურად მთლიან მოცულობაში, მაშინ როდესაც რუსეთიდან გზავნილები 30%-ს ჩამოსდა. ანუ ჩვენ გვახსოვს
დაახლოებით 9 იყო რუსეთიდან გზავნილები და ამ ეტაპზე ვხედავთ ზრდის ტემპის შენელებას რუსეთიდან. ევროკავშირის შემთხვევაში ეს ძლიერი ზრდა უკავშირდება ძირითადად ჩვენი გათვლებით ევროს გამყარებას დოლართან მიმართებაში, ანუ მნიშვნელოვნად არის გამყარებული და სხვა დანარჩენი ძირითადი დონორი ქვეყნებიდან გამოყოფდი ისრაელიდან, ამერიკიდან და თურქეთიდან ფულადი გზავნილების მნიშვნელოვან მატებას მიუხედავად იმისა, რომ თურქეთში ხალ არის ლირას რეკორდული გაუფასურება, გზავნილები მაინც მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. ამ ეტაპზე ჩვენ ოდნავ გავზარდეთ, ესეც მინდა ვთქვა, ფულადი გზავნილების პროგნოზი პოზიტიურისკენ? უფრო პოზიტიურისკენ, იმიტომ რომ ამ პირველ თვეში იმაზე მეტია ზრდა, ვიდრე ჩვენ ვარაუდობდით და ამიტომ ოდნავ პოზიტიურისკენ გავზარდეთ. თუმცა ახლა იმდენად მერყეობა ბაზრებზე და რეგიონში. თუმცა ევა ჯერჯერობით ყოველთვის როგორც აღნიშნავთ ხოლმე ჩვენი სამშაბათის საუბრისას ჩვენ მაინც ჩამორჩებით იმ პერიოდს, თუ არ ვწდები, ეს არის საუბარი 2013 წლის პერიოდამდე, ვიდრე ამ ქვეყნებში კრიზისი დაიწყებოდა, როცა საკმაოდ მაღალი იყო გადმორიცხვების წილი, ხო? ამ ეტაპზე უკვე, უახლოვდებით იმ ნიშნულს? პირიქით, კრიზისის პერიოდის ნიშნულს დაუახლოვდით და ოდნავ $130 მილიონი შემოდიოდა ხოლმე გზავნილები ყოველთვიურად და ახლა რო შევხედოთ, უკვე კრიზისამდელ პერიოდს, ყველა ამაჩვენებელს შეექმნება ექსპორტი თუ ფულადი გზავნილები, გადავაჭარბებთ კრიზისამდელ პერიოდს, შეგვიძლია ვთქვათ. გასაგებია. კარგი, ძირითადად მე რასაც უყურებ, ეს იყო გამოსაყოფი, ხო? მიმდინარე კვირაში რაიმე ხომ არ რჩება კიდე, რაც გალტის იმაში არის ანალიტიკაში. ჩვენ ამ ეტაპზე ეს ორი საკითხი ქონდა შეტანილი და მომავალ კვირაში გვექნება უფრო მეტი ინფორმაცია არის გამოქვეყნებული. გასაგებია. შემდეგ მოვიხილავ. აღსანიშნავია, რაც BMG-მოს უკვე დაწერა, დანარჩენ დეტალებს ხადია Galt&Taggartის ასე ვთქვათ ანალიტიკაშიც ნახავთ მათ ვებზე. ქართული კომპანიების ფასი უკლებლივ ყველა მიმართულებით მატულობს ლონდონის საფონდო ბირჟაზე, ამაზეც კიდე ცალკე ვისაუბროთ.